მოკლედ მეგობრებო, მე ვარ ანდრია გველესიანი, მსახიობი, მომღერალი და მუსიკოსი და ეხლა მე თქვენ მოგიყვებით ჩემი ოცნების გუნდზე. დავიწყებ რა თქმა უნდა მეკარიდან და პრინციპში ბევრი არც მიფიქრია მეკარეზე. კასილასი რა თქმა უნდა მეგობრებო, იმიტომ რომ ეს მეკარე ასოცირდება ჩემთვის ზოგადად მეკარის ეტალონთან. შესაბამისად ვერ გავექცევი იმ ფაქტსაც რომ რეალ მადრიდის ფანი ვარ და ყველაზე მაგარ წლებში სწორედ კასილასი იდგა რეალ მადრიდის კარში, იღებდა ძალიან კარგ ინიციატივებს, იყო ძალიან ჯენტლმენი ფეხბურთელი და მისი თამაშის ყურება იყო ერთი ძალიან დიდი სიამოვნება. გადავალ ახლა დაცვაზე და ზოგადად 4-4-2 აი ეს ტაქტიკა მინდა შემოგთავაზოთ კლასიკური და შესაბამისად ამ 4 მცველიდან დავიწყებ მარჯვენა ფლანგით, სადაც დიდი სიამოვნებით ვათამაშებდი კაფუს. არ შემიძლია არ აღვნიშნო ის, რომ ადამიანი სამჯერ ზედიზედ იდგა ფინალში მსოფლიო ჩემპიონატის და აქედან ორჯერ გაიმარჯვა. შესაბამისად მას აქვს სწორედ ის გამოცდილება, რომელიც მე ძალიან დამჭირდება ჩემს გუნდში. გადმოვალ ახლა მარცხენა ფლანგზე და რა თქმა უნდა ბევრს ეგონება რომ დავასახელებ კარლოს და პრინციპში ესეც იქნებოდა რომარა მარსელო. მეგობრებო, ფიქრობ რომ მარსელომ შეძლო და მოახერხა ის რომ კარლოსის ესე დიდებული კარიერის შემდეგ მან ესე ვთქვათ ჩემი აზრით აჯობა კიდევაც კარლოს, იმითი რომ ეს ყველაფერი შერწყა თანამედროვე ფეხბურთში და ჩემთვის არის აუცილებლად მარცხენა ფლანგზე დასაყენებელი ფეხბურთელი დაცვაში მარსელო. გადავალ ახლა შუა მცველებზე და აქაც ვერ გავექცევი რეალ მადრიდს და დავასახელებ ერთ-ერთ მცველს სერხიო რამოს, რომელიც ჩემთვის არის ძალიან ძალიან მაგარი მცველი. იქიდან გამომდინარე რომ ფიზიკურ მონაცემებს რომ თავი დავანებებ, თავს ძალიან დიდი ბრჭყალებში და ხოდი, რომელიც ჭირდება გუნდს და მოტივაცია. მისი თავის თამაში არის წარმოუდგენლად მასშტაბური და წარმოუდგენლად ძლიერი, ესე ვთქვათ, სერხიო რამოსის. კარგი, შესაბამისად ფიქრობდი დაცვის ხაზზე და ალბათ არ არსებობს დაცვა, სადაც იტალიელი მცველი არ გეყოლება. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ესე არის. რატომღაც მინდოდა რომ ერთი იტალიელი მცველი მყოლოდა და ვინ თუ არა, ნესტა მალდინი, რა თქმა უნდა, ავტრიალებთ, მაგრამ ნესტა დაიკავებს ერთ-ერთი მცველის ადგილს ჩემს ოცნების გუნდში. გადავიდეთ ახლა ნახევარდაცვაზე. ნახევარდაცვაში ხდება ესეთი რამ. ყავს 4 ნახევარდაცვა, რა თქმა უნდა. დავიწყებ უკან დახეული ნახევარდაცვით და ვიტყვი ვიეირას, იმიტომ რომ მე ვიყავი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საფრანგეთის ნაკრების გულშემატკივარი და ყოველთვის მახსოვს და მიმახსოვრება თუ როგორ თავს დაუზოგავად იბრძოდა, შრომობდა და ესე ვთქვათ თამაშობდა ვიეირა თავისი გუნდისათვის, აკეთებდა ყველანაირ შავ სამუშაოს და ამასთანავე ერთად იღებდა ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს თავისი გუნდისათვის. მოკლედ, ესე იგი, ბოლო ტკილუკას მოვიტოვებ და გადავალ ახლა ფლანგებზე. ნახევარდაცვაში დავიწყებ მარცხენა ფლანგი, სადაც დავაყენებდი კრისტიანო რონალდოს, რომელიც ახლა უკვე ძალიან დიდი ხანია რაც თავდასხმაში თამაშობს და ცენტრში, თუმცა მე ყოველთვის მემახსოვრება მისი თამაში ფლანგზე. რეალურად სწორედ ამ პოზიციით დაიწყო მან თავისი კარიერა Manchester United-ში და ეს იყო რაღაც ახალი, გრანდიოზული, ყველაზე ესე ვთქვათ ყველაზე ხმაურიანი იყო ყოველთვის მისი თამაში, იმ გაგებით რომ იყო ყველაზე ახალგაზრდა ტიპი ფეხბურთელი, რომელსაც ჰქონდა შეუძლებელი ტექნიკა. რაც შეეხება მარჯვენა ფლანგს, აქ დავახასიათებდი ამ სპორტსმენს როგორც ზენიჭიერ ფეხბურთელს, ყველაზე ნიჭიერ ფეხბურთელს. ეს არის რონალდინიო და ყოველთვის მახსოვს და მიმახსოვრება და ალბათ ყველას ემახსოვრება ის 3 წელი, რომელიც მან ესე ვთქვათ ბარსელონაში გაატარა. ეს იყო, როგორ გითხრათ, პიკი ალბათ იმისა, რაც შეიძლება ნიჭიერი ფეხბურთელმა გააკეთოს ზოგადად და ჩემი აზრით თამაშობდა ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ ფეხბურთს, რაც მე მინახავ ზოგადად. ეს ჩვენი ზენიჭიერი რონალდინიო. გადავედით ახლა ისევ ცენტრს დაუბრუნდეთ და გადავიდეთ პლეიმეიკერზე და ამ შემთხვევაში ასევე ჩემი გუნდის კაპიტანზე, ჩემთვის ყველაზე საყვარელ ფეხბურთელზე, ზიზუზე.
ზინედინ ზიდანი, რომელთანაც ზოგადად შემთთვის მიერადად ასოცირდება ფეხბურთი. ეს იყო ადამიანი, ვის გამოც მე ზოგადად ფეხბურთის ყურება დავიწყე, ფეხბურთის თამაში დავიწყე და ასე შემდეგ. ზიდანი როგორც ფეხბურთელი, როგორც მწვრთნელი და ზოგადად პიროვნება ჩემთვის ასოცირდება ჩემპიონთან და არ შემიძლია ასევე არ აღვნიშნო ის ფაქტი, რომ არის ჩემთვის ასევე ძალიან დიდი პიროვნება ზინედინ ზიდანი, იქიდან გამომდინარე, რომ ყოველთვის მის საქციელები იყო ჩემთვის მისაბაძი, ელემენტარული, ყველას ცუდად ახსენება ხოლმე მისი და მატერაცის, ესე ვთქვათ, ჩხუბი, თუმცა არ დამავიწყდება ზიდანის მეორე დღის გამოსვლა და მობოდიშება და აქცენტირება იმაზე, რომ პირველ რიგში მობოდიშა ბავშვებს, რომლებიც არიან ფეხბურთის მომავალი და ზოგადად მომავალი და ყველას, ესე ვთქვათ, სეანული გამოხატა ამ ადამიანმა ყველას მიმართ. ეხლა გადავალ თავდასხმაზე და რადგან 4-4-2 ტაქტიკა ავირჩიეთ, ისევ და ისევ რეალ მადრიდს ვერ ავწვდები ამ შემთხვევაში და გავიხსენებ რაულს და რონალდოს კიჭას. ეს იყო ჩემი აზრით ფენომენალური თანხვედრა ორი თავდამსხმელისა. თუ შემიძლია ვინმეს ფენომენი უწოდო ჩემს გუნდში, ჩემ ოცნების გუნდში, ეს არის სწორედ რონალდო. ეს იყო ფეხბურთელი, რომელიც ყველასთვის დაუვიწყარი არის და ლეგენდა არის და ასევე რაული, ნუ რონალდოსთან ერთად რაული მახსენდება, იმიტომ რომ მათი შერწმა იყო ძალიან მასშტაბური, იმიტომ რომ არაერთი გოლი მახსენდება მათი ერთად გაკეთებული და შექმნილი და ნუ ეს არის ჩემი გუნდი. რაც შეეხება მწვრთნელს, ვფიქრობ რომ დელ ბოსკე. არც ფიქრობ პირდაპირ მიძახი, იმიტომ რომ დელ ბოსკესთან ასოცირდება ჩემი საყვარელი კლუბის ყველაზე წარმატებული და ოქროს წლები და კაპიტანი თქვი კიდევაც ზინედინ ზიდანი და მოკლედ მეგობრებო, აი ეს არის ჩემი ოცნების გუნდი.